საატესტატო გამოცდები დღეს დასრულდა. მე-12 კლასელებმა ბოლო გამოცდა მათემატიკაში ჩააბარეს. მათემატიკის გამოცდის მსვლელობა მე-4 საჯარო სკოლაში გადავიღეთ, სადაც ეგრეთ წოდებული კატის გამოცდა 64-მა კურსდამთავრებულმა ჩააბარა. დილით-ადრე მისული მე-12 კლასელები ჯერ ეგრეთ წოდებულ სამეცადინო ოთახში შეიკრიბნენ და ბოლო მითითებები პედაგოგისგან მიიღეს. შემდეგ მოსასვენებელ ოთახში გადაინაცვლეს და განიტვირთნენ. ბავშვების პირველი ნაკადი სარეგისტრაციო მაგიდასთან დილის 9 საათიდან გამოჩნდა. დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებმა რეგისტრაცია გაიარეს და ბოლო გამოცდაზე შევიდნენ. თამარ აფხაზავა და სალომე გოგუაძე მე-4 სკოლის ერთ-ერთი გამორჩეული მოსწავლეები იყვნენ. გამოცდები უმაღლეს ქულებზე ჩააბარეს და სიმწიფის ატესტატს მალე აიღებენ. მანამდე კი განვლილ 8 გამოცდას აფასებენ და თავიანთ ემოციებზე ხმამაღლა ყვებიან. გამოცდები ძალიან სანერვიულო, რა თქმა უნდა, და ყველა ვხელავდით, ამიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ჩვენ ცხოვრებაში, ატესტატს ვიღებთ და შინაგანად ყველა ნერვიულობდით, თუმცა შემდეგ უკვე რომ შევადგენთ და კარგი გარემოა შექმნილი და დამკვირვებლები ძალიან არჩეულებრივად გვექცევიან, აღარ ნერვიულობდით იმდენად და ქულების, ანუ მომზადებულიც ვიყავით ალბათ სათანადოდ იმის და ამიტომაც აღარ ნერვიულობდით მერე, ქულებიც შესაბამისად კარგი მივიღეთ, პირადად მე ყველაფერი ვარ ძალიან ჩემი ქულებით და რა წარმატებით ჩაიარეთ და მიხარია რომ უკვე შემილია თქვა რომ დავამთავრე სკოლა და ატესტატი მაქვს. ბედნიერი ვარ რომ უკვე ეს გამოცდები კარგად გადალახე და ანუ ატესტატი უკვე მაქვს და წინ არის ოღონდ ეროვნული გამოცდები უფრო მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა, თუმცა საატესტატო გამოცდები ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ შენს ცოდნას გამოცდი და ნამდვილად არის ისეთი საკითხები რომ თუ ადამიანის თუ ბავშვი სწავლობს სკოლაში მართლა კარგად შეუძლია რომ ჩააბაროს და წარმატებით გადალახოს ბარიერი. როგორც მე-4 საჯარო სკოლის დირექტორმა ტარიელ კალანდაძემ გვითხრა, მათ სკოლაში საატესტატო გამოცდებისას ბავშვებმა მაღალი აკადემიური მოსწრება აჩვენეს და შესაბამისად მათმა უმრავლესობამ მაღალი ქულებიც მიიღო. ეს განსაკუთრებული გამოშვება ყავს, ისეთი ბავშვები არიან რომლებმაც თავიანთი ცოდნა კიდევ ერთხელ ვაჩვენეს, ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიეს, გამოცდა თავისთავად გამოცდა, ემოციები თავისთავად ჭარბობდა, ადრენალინი მოძღვეებული იყო, მაგრამ ბავშვები ყველაფერ ამას გაუმკლავდნენ და დღეს ისინი ზეიმობენ თავიანთი გამოცდაშვები გამოცდის ბოლო აკორდს და კარგი წარმატებები გვაქვს დღეს. საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელმა ირინა ინარიძემ ჩვენთან საუბრისას აღნიშნა, რომ საგამოცდო ცენტრში მიმდინარე საკადრო ცვლილებებს საგამოცდო პროცესისთვის ხელი არ შეუშლია და მიმდინარე სესიების დამამთავრებელი გამოცდას მშვიდად და ტექნიკურად გამართულ ვითარებაში წარიმართა. მიუხედავად საგამოცდო ცენტრში გატარებული ცვლილებებისა, გამოცდები ძალიან მშვიდ და ნორმალურ გარემოში მიმდინარეობს. დღეს არის მერვე ბოლო გამოცდა მათემატიკაში, 640 მე-12 კლასელი გადის ამ გამოცდაზე და საკმაოდ წარმატებულად დაიწყო ეს დღეები, საკმაოდ მეორე ათიანები არის უკვე. ტექნიკურად გამართულია პროცესი. ყველაფერი ძალიან ნორმალურ და კარგ გარემოში მიდის. კურსდამთავრებულები უკვე ხვალიდან ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის მოემზადებიან და სკოლის შემდეგ საუნივერსიტეტო ცხოვრებას ეზიარებიან.